მეც მიულოცავ ჩემ მეგობრებს პირველ რიგში მსახიობებს და ნუ რა თქმა უნდა მეც ვეთან ხმები იმ ამბავს რომ ეს ყველაფერი ამ დიდი შრომის ნაწილია და საერთოდ მე ყველგან სადაც საშუალება მომეცა ხაზგასმით მყვებოდი იმის შესახებ თუ როგორ იწყება საერთოდ თანამედროვე ქართული კინოს ისტორია და ამ მხრივ არის ძალიან შეურაცხყოფელი პირველ რიგში საერთოდ გიორგი არ ვიცი მე არ განვიხილავ კინოცენტრის ეპიზოდს როგორც რაღაცა ცალკე აღებულს და მოწყვეტილს იმ პროცესების განა არსებობს და მიმდინარეობს და განწყობებს ქმნის გამოცდილება, რომელიც ჩვენ მივიღეთ, განსაკუთრებით ბოლო პერიოდში რაც მივიღეთ, აბსოლუტურად იგნორირება პროფესიონალიზმის და რადიკალური გადაწყვეტილებები, ხისტი გადაწყვეტილებები, რაც პირდაპირ გულისხმობდა ადამიანების, ასე ვთქვათ, სამსახურიდან გაძევებას, ხო? კი ბატონო, ბევრჯერ გაისმე სიტყვა მოთვინიერება, საერთოდ მე ვფიქრობ, ყველა სიტყვამ დაკარგა შინაარსი ამ ჩვენ რეალობაში და არ არის ხოლმე კონკრეტულად ამბის გამომხატვალი, ხო? ამ შემთხვევაში ახლა უბრალოდ რაღაცა რიგი ხედვა არსებობს, ალბათ, ანუ ხედვა რეალურად და კულტურის პოლიტიკა, კულტურის მინისტრისთვის არის მხოლოდ აი ეს შემოვლა, ხო? როგორც აი კონტროლს ქვეშაპა. ხო, ზუსტად, რომ რაღაცა ისე როგორც ციხეში შემ რაღაცა წესი არსებობს, რაღაც დროს შემოვლა, დაახლოებით ეს არის, იმიტომ რომ აი ხედვა, რაზეც თაკო საუბრობდა, ამის გარეშე წარმოუდგენელია საერთოდ, არ ვიცი, პატარა მარკეტის მართვაც კი, ხო? აი რაღაცა ხედვა თუ არ გაქვს, თუ არ წარმოგიდგენია, რას როგორ გააკეთებ. და ახლა როგორც ჩანს ეს იყო კინოსექტორის დრო და შესაბამისად შეიძლება ეს რიგი ასე ვთქვათ რიგი ხო შეიძლება ეს ყველაფერი რაღაცა გაგაჩხეიძის ირგვლივ არსებულმა რაღაცა ერთგვარი ინტრო იყო ამ ყველაფრის ან უბრალოდ რაღაცა შეახსენა თავი რომ ერთი იქ რა ხდება ჩავიხედოთ ასეთი წარმატები ხო, მე ასე მგონია, იმიტომ რომ წარმოუდგენელი, აი დღეს რომ გადავხედოთ რეაქციებს კინოს სექტორში დასაქმებული ადამიანების და აქ მომშავე ადამიანების, ხო? ხომ წარმოუდგენელია, რომ აი ასაკობრივი სხვაობის, გემოვნების სხვაობის ადამიანები დაწყებული, არ ვიცი, ნანა ჯორჯაძით თუ ნანა ჯანელიძით, დასრულებული სანდრო კობერიძით, ეს ადამიანები ყველარი ხედავენ, რომ რაღაცა საგანგაშო ხდება. ეს შიშები განპირობებული არის ამ გამოცდილებით, რომელიც ვახსენე, რომელიც ჩვენ პირველებს მაგადავიტარეთ, მე მგონი, წერლებმა, ხო? შემდეგ იყო ეს მუზეუმების ამბავი და რაც იყო, ვინც ადევნებს თვალს, ეს ყველაფერი კარგად იცის. ხო, აი რატომ ხდება? რატომ თითქოს ერთი შეხედვით დირექტორი იცვლება წესით, ნორმალურ ქვეყანაში პრეზიდენტის ცვლილებაც ნორმალურ პროცესებთან არის ხოლმე დაკავშირებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ეს არის ლეგიტიმური შიშები, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს გამოცდილება ისეთი, რომ კულტურის მინისტრისაც შეეხო, იქ რაიმე შეიცვალა უკეთესობისკენ და ფაქტიურად წარმოუდგენლად მიმაჩნია რადიკალურად განსხვავებული სფეროდან მოსული ადამიანი დღეს ისე მალე გაერკვეს, ხო, პროცესებში, რომ ალბათ ეს არის სამოსახლო.